Telavis municipalitetes წარმომადგენლებმა 1999 წლის 9 აპრილის გარდაცვლილი მემორიალი გვირგვინებით შეამგეს. დაღუპულთასულების მოსახსენებელი პანაშვიდი მამა კონსტანტინე მაღავლინა ღონისძიებას თელავის კულტურის ცენტრის, ისტორიული მუზეუმის, იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესიული კოლეჯის, თელავის მთავარი ბიბლიოთეკის, საჯარო სკოლებისა და სხვა დაწესებულებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ფაქტიურად 9 აპრილის ღამემ დაუდო სათავე საბჭოთა კავშირის რღვევას, იმ სასტიკი რეჟიმის რღვევას, რასაც კომუნისტური რეჟიმი ერქვა. სამწუხაროდ ამას შეეწირა ჩვენი მოსახლეობის ის მცირედი ნაწილი, თუმცა იმდენად დიდი როლი ითამაშა და იმდენად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მათ მსხვერპლს აი ამ დიდ საქმეში, რომ აქედან გამომდინარე დღევანდელი დღის მნიშვნელობა განუზომლად დიდია. 30 წელი გავიდა უკვე იმ ტრაგიკული ღამიდან და დღეს მთელი საქართველო მადლობას უხდის თავისუფლებისთვის იმ გმირებს, რომლებიც იმ ღამეს დაიღუპნენ და ყველა იმ გმირს, რომელიც იმ ღამეს თავისუფლების მოედანზე იდგა პარლამენტის წინ. თქმა უნდა, ეს იყო დასაწყისი, ეს იყო როგორც ერთი მხრივ ტრაგიკული ღამე, თუმცა ამ ტრაგიკული ღამის შემდეგ, 22 წლის შემდეგ საქართველომ გამოაცხადა თავისუფლება, ასე რომ ეს იყო უმნიშვნელოვანესი თარიღი საქართველოს ისტორიაში.